ეს კი კურიერ ნიუსსა და არასამთავრობო ორგანიზაცია პოსტალიონის ერთობლივი გადაცემა მონოლოგიდან დიალოგამდე. ქვეყნის განვითარების სათავე დევს განათლების სისტემის რეფორმირებაში. აღნიშნული განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა ჩოხატაურის მოსახლეობასთან შეხვედრაზე მას შემდეგ გააკეთა, რაც გურიანიუსის ოფისში ივლიტას ბიბლიოთეკაში წარმატებულ სტუდენტებს და აბიტურიენტებს შეხვდა. მთავრობის მეთაურის თქმით, ეს იყო ძალიან ემოციური და საინტერესო შეხვედრა, სადაც ახალგაზრდებისგან ბევრი გასათვალისწინებელი ინიციატივა მოისმინა. ერთად ვნახოთ პრემიერის გამოსვლა ჩოხატაურში. მოგესალმებით ჩოხატაურელებო, მოგესალმებით ბებო და ძმებო, შვილებო, მიესალმები უფროსი თაობის წარმომადგენლებს. ახლა მოვდივარ ისეთი შეხვედრიდან, რომელმაც მართლაც ემოციები დამავსო. ივლიტას ბიბლიოთეკაში მქონდა შეხვედრა ახალგაზრდებთან და ძალიან ემოციური და ძალიან დატვირთული შეხვედრა იყო. ბევრი საინტერესო შეკითხვა მოვისმინე, მათი სურვილები განათლების სისტემის რეფორმასთან დაკავშირებით. და მართლაც და განათლების სისტემა არის თავი და საწყისი ყველაფრის, ყველა რეფორმის, რასაც ჩვენ გვეგმავთ. ის არის ქვაკუთხედი ჩვენი სამომავლო გეგმების და რა თქმა უნდა სათავე დღეს ქვეყნის განვითარების დევს განათლების სისტემაში და განათლების სისტემის რეფორმირებაში. ჩვენ უნდა მაქსიმალურად სწრაფი ნაბიჯები გადავდგათ ამ მიმართულებით. უნდა ვთქვათ, რომ სახელმწიფომ გაცილებით მეტი რესურსი უნდა გამოყოს განათლების სისტემის რეფორმირებისათვის და ეს რეფორმა არ უნდა იქცეს რაღაც დამაშინებელ აჩრდილად მასწავლებელთა არსებული კორპუსისათვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დავაფასოთ იმ ადამიანების შრომა, ხშირ შემთხვევაში გმირული, რომელსაც ისინი ეწევიან მომავალი თაობის აღზრდისათვის. და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ კურიერ ნიუსის ინიციატივით ეს შეხვედრა შედგა და მადლობა მიდა გადაუხადო მათ და რა თქმა უნდა ბავშვებსაც, რომლებიც იყვნენ მოსულები. აუცილებელია თუ არა განათლების რეფორმა და რას ფიქრობენ მოქალაქეები? ჩვენმა კორესპონდენტებმა გიორგი გირკელიძემ და ჟანა მეგრელიშვილმა ამის გასარკვევად გამოკითხვა ჩაატარეს. აუცილებელია თუ არა განათლების სისტემის რეფორმა? ჩემზე რა მაგი, მე არც ახალგაზრდები ვიყავს, არც პედაგოგი ვარ. თუ ასაჭირო, ალბათ კომპეტენტური ორგანოები იყვნენ ამის შესახებ. მე ხოლმე ყოველთვის სასწავლებელია და აუცილებელია, მაგრამ დამთხოვნი მე გაიწვის. ან კონკრეტულად ალბათ საჭიროა პასუხი გასცე. აფარა განახლების სისტემის რეფორმა და რატო? აუცილებელია, იმიტომ რომ ძალიან ცუდი შედეგია. სკოლაში ძალიან დაბალი ხარისხი ასწავლის, ბავშვებიც სკოლაში ვერდებიან და არა ახალგაზრდა არის ძალიან ნიჭიერი და ძალიან სურს სწავლა, ამიტომ ძალიან სერიოზული. არავის მარტო განათლების სისტემის რეფორმა არა, მართლა ყველაფრის რეფორმა აუცილებელი და განათლების მით უმეტეს. მე ასე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ბავშვს სწავლა ნიჭიერს და რაღაც რაღაცის გამო შეუძლებას ის გააკეთოს. განათლების სისტემის რეფორმა აუცილებელია. ბავშვები სკოლაში არ დადიან და ეს უნდა შეიცვალოს აუცილებელი.
როგორია განათლების სისტემის რეფორმირებასთან დაკავშირებით მთავრობის მეთაურის ხედვა? რას ფიქრობს გიორგი კვირიკაშვილი ახალგაზრდებზე, განათლების მინისტრზე, პედაგოგებზე და როგორია ქართული ოცნების ლიდერის სამომავლო გეგმები? ამ საკითხებზე გიორგი კვირიკაშვილმა ივლიტას ბიბლიოთეკაში პოსტალიონის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე ვრცლად ისაუბრა, რომლის ნახვა ჩვენ ერთად შეგვიძლია. სამწუხაროდ ჩვენთან რაღაც ტრადიცია იქცა, რომ წინა საარჩევნო ყველა ერთმანეთს ებრძვის, შევაწყობ სახელებს და კარგია, რომ საერთოდ ეს ტრადიცია ჯობს, რომ დავამთავროთ, რომ რაღაც ნორმალურ კალაპოტში გადავიდეს ქვეყანა. პირველ რიგში მინდა გამოთქვა მართაც სიხარული, რომ აი ესეთი ადგილი არსებობს აქ, იმიტომ რომ ჯერერთ იმიტომ, რომ სამბედი მისის თაობა, როგორც ჩვენ ახსენებთ, არტაც ძალიან საინტერესო ფენომენია. ივლიტა ჯიბუტი იყო სამეცადინოდ, როგორც ვიცი, შეკრებილები იყვნენ სამეცადინოდ, გამოცდებისთვის ემზადებოდნენ, როცა ეს უბედურება მოხდა. და ეს ყველაფერი ალბათ სიმბოლურიც არის, რომ აი ამ სტიქიამ იმსხვერპლა საუკეთესო ადამიანები, ალბათ ძალიან ყველა იყო რაღაც გამორჩეული, ვინც იქ დაიღუპა, სხვათა შორის მერე ნელ-ნელა გამოდიოდა ეს ისტორიები, მათი მეგობრების მოგონებები და ყველა ასეთი ახალი ამბის გამოსვლის დროს კიდევ ერთხელ გულდაწყვეტა, კიდევ ერთხელ გულისტკივილი ძალიან დიდი. ერთი რაც მახსოვს იყო, რომ ესეთი კონსოლიდაცია, როგორც ჩვენ ნახეთ მაშინ ახალგაზრდების, მე მახსოვს ჩემ თაობაში 99-ში, როცა 9 აპრილი მოხდა და ყველაზე ძალიან გვიყვარდა ერთმანეთი მაშინ ყველას ალბათ და საერთოდ გაქრა, ერთბაშად გაქრა სიძულვილი იმ მომენტში და ზუსტად იგივე დავინახე სამწუხარო, რომ ეს ყველაფერი ტრაგიკულ მოვლენებს მოყვება ხოლმე, როცა ჩვენ შეგვიძლია თურმე რომ გავერთიანდეთ, მაგრამ ესე ხდება. ჩემი შვილები, რომ ახსოვს, უფროსი შვილები, სამი დიდი შვილი მყავს და ერთი მერე გვიან გაჩნდა, ყოველ დილით გარაჟს აღებდნენ ეს ნიჩბებით, საღამოს მოდიოდნენ და ალახში ამოსვლილები და ის მე გამიხარდა, რომ მათაც იბრძნეს რაღაც ეგეთი, მაგრამ რა თქმა უნდა არ გამიხარდა, რომ ეს მოხდა ასეთი მსხვერპლის ხარჯზე. კარგია, რომ მისი სახელი აქ არის უკდავყოფილი, ალბათ კიდევ ბევრ ადგილას არის უკდავყოფილი და მინდა, რომ ყველა თქვენთანაც მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ დღეს მოხვედით აქ. მინდა გადაუხადო ორგანიზატორებს მადლობა, რა თქმა უნდა, რომ დღეს ეს შეხვედრა შედგა. საერთოდ უნდა ვთქვათ, რომ საქართველო ალბათ გადის ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან პერიოდს მისი განვითარების. არჩევნები იქნა ნახსენები, არჩევნები არ არის მარტო არჩევნები, ეს არის ალბათ საეტაპო ალბათ არჩევნები, როცა ჩვენ უნდა დავადასტუროთ ვართ მომწიფებული საზოგადოება, გვაქვს პრეტენზია, რომ ვიყოთ ევროპელები და ჩავატაროთ მართლმადიდებლური არჩევნები, არ დავხრათ და ვჭამოთ ერთმანეთი,
რაღაცა ერთმანეთს დაუმტკიცოთ, რომ ჩვენი შეხედულება ქვეყნის განვითარების შესახებ უფრო სწორია ვიდრე სხვების. და როდესაც ჩვენ ამ პროცესს გავივლით, არ აღმოჩნდეს ისე, რომ ისინი, რომლებიც სხვა გზას ამტკიცებდნენ, არიან მოძულებულები. ეს არის დღევანდელი გამოწვევა, ალბათ. და ამ გამოწვევის გასამკლავებლად ყველა ერთად უნდა შევიდეთ, ალბათ. ყველა უნდა ვიგრძნოთ, რომ ეს არჩევნები არის ამოცდა ყველა ჩვენთაგანის ტესტი და მთელი მსოფლიო ვიყურებს ახლა. არის საქართველო მომწიფებული დემოკრატია თუ არ არის? სწორედ ამიტომ არის გაათმაგებული, ალბათ, ჩემი პირადადაც პასუხისგებლობა მთავრობის, რომ ისეულად ჩავატაროთ ეს პროცესი. სანამ ამას პრინციპში კიდევ დეტალებში წავიდოდეთ, მინდა უბრალოდ ორივე სიტყვით გითხრათ ჩვენი გეგმები განათლების სისტემასთან მიმართებაში. ჩვენ გვყავს საერთაშორისო ძალიან საინტერესო ახალი მინისტრი, რომელიც მე გავიცანი კომაროვის სკოლიდან, უბრალოდ მე არ ვარ, ჩვენ არ ვართ თანატოლები სანდრო ჯეჯელავასთან, ის მე სწავლობდა, როცა მე დაამთავრე. მაგრამ ჩვენ გავიცანით ერთმანეთი კომაროვის სკოლის სამეურვეო საბჭოში, სადაც შევქმნით კლუბი კომაროველი და იქ ერთად მუშაობდით ამ კომაროვის სკოლის პოპულარიზაციისთვის. სხვათაშორის უნდა ვთქვა, რომ კომაროვის სკოლის კონცეფცია არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ეს სკოლა მთელი ქვეყნიდან ფიზიკა-მათემატიკური ნიჭით დაჯილდოვებულ ბავშვებს აგროვებდა და ჰქონდა პანსიონი, სადაც ეს ბავშვებს ჰქონდათ ცხოვრების საშუალება. და მე, რა თქმა უნდა, იყო ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სკოლა საერთაშორისო ოლიმპიადებში და ასე შემდეგ. ამ კონცეფციას გარკვეული რისკები შეექმნა წლების წინ და მე გავერთიანდით კომაროველები და მოვახდინეთ ამ სკოლის ინტერესის ლობირება მთავრობაში და დავიცავით ეს კონცეფცია, იმიტომ რომ არა, ეს კარგად უზომ თავს ქვეყანაშიც მინდა რომ ყველას უყურო. ბატონ სანდრო მოასწრო ოქნა ჩვენ. ბატონ? კი, კი. ბატონ ლავის ყოლას მოინა. მოჩა სანდრო. და მე რაიქ სამეურვეო საბჭოში ვიყავით ერთად და სანდრო იყო სამეურვეო საბჭოში თავმჯდომარე და წელი იყო. და ნუ რაღაცე ის კერძო სექტორშიც იყო, რომ შექმნა მართვის აკადემია, წარმატებული ადამიანი იყო და ნუ რამდენიმე საუბრის შედეგად, როდესაც დამჯექით ვისაუბრეთ და ისიც აემთხვა. საერთოდ არ უნდა სახელმწიფო სექტორში ფათაშორის არ უნდა და ასე პოლიტიკაში ყოფნა და დღესაც ფიქრობ, რომ სწორია, რომ განათლების მინისტრი იყოს ყველაზე დეპოლიტიზირებული მინისტრი, ალბათ ეს არის ძალიან სწორი, რომ განათლების სისტემა იყოს მაქსიმალურად დეპოლიტიზირებული, ადამიანი ვერ იქნები საბოლოო ჯამში, მაგრამ იყოს აი პოლიტიკური კონფრონტაციისგან შორს, ეს ძალიან სწორი. და ჩვენ რაღაც ვისაუბრეთ და მე ესე გადავწყვიტეთ და სანდრო მიიღო გაწყვეტილება, რომ შემოგვიერთ და გვაქვს ესეთი გეგმები, რომ განათლების სისტემა უფრო მეტად უნდა იყოს ალბათ მოთხოვნაზე ორიენტირებული. სამწუხაროდ დღეს ჩვენ პირდაპირ ბიუჯეტიდან ვაფინანსებთ უმუშევობას, იმიტომ რომ ვაფინანსებთ იმ პროფესიებს, რომლებიც შეიძლება იყოს პოპულარული, მაგრამ არ იყოს იმდენად მოთხოვნადი. ეს ახალგაზრდები ფაქტიურად 4 წლის განმავლობაში ამდენი გაჭირვების ყველაფრის შედეგად თანხმიჭდება, ხო, ყველაფერი. და ჩვენ ფაქტიურად ჩვენს ახალგაზრდებს ვაკოპებთ ილუზიაში, რომ ისინი სწავლობენ, დაამთავრებენ, მიიღებენ პროფესიას. მე აღმოჩნდება, რომ ეს პროფესია არ არის ამდენად საჭირო. ამ დროს მეორე მხრივ გვაქვს ქვეყანაში გამოკვეთილი მოთხოვნა რაღაც პროფესიებზე და ეს პროფესიები არის სწავლება, იმიტომ რომ ახალგაზრდებში არ არის პოპულარული. და არ არის პოპულარული, იმიტომ რომ ჩვენი ბრალია, იმიტომ რომ ჩვენ არ მეუბნებით საკმარისად ახალგაზრდებს, რომ შანსი იმის, რომ შე რომ დასაქმდეთ, ვისწავლი მაგალითად სამოქალაქო ინჟინერიას, გაცილებით უფრო მაღალი იქნება, ვიდრე ის, რომ შე თუ ისწავლი იურისპუდენციას მაგალითად. ეს ისე მოიყვანე, მე ამ შემთხვევაში არ ვამბობ, რომ სპეციალიზაცია არის არ პოპულარული. მაგალითად მოიყვანე. ხო და ამიტომ, თუმცა არის პროფესიები, რომლებიც
არც ერთ ბაზრის კვლევაში არ გამოიხატება ჰუმანიტარული მიმართულებებით. ასე ფილოლოგია, ფილოსოფია და ასე შემდეგ, რომლებიც აუცილებლად უნდა ისწავლებოდეს, იმიტომ რომ ეს ჭირდება ინტელექტუალური საზრდო და ჭირდება ადამიანები, რომლებიც ამ მიმართულებით იმუშავებენ. აი ესეთი რაღაც ნაზავი სტრატეგიით ვფიქრობ, რომ წავიდეთ წინ და მინიმუმ ისმაის გავაკეთოთ, რომ სახელმწიფო საკუთარი სტიპენდიებით არ წაახალისოს ის პროფესიები, სადაც დიდი ალბათობაა, რომ ადამიანები უმშევრები დარჩებიან. ეს უმაღლესი განათლების მიმართულებით. რაც შეეხება თვითონ სწავლის ხარის და გახსნას სისტემის, იმიტომ რომ მოგესწრება დღევანდელი დიდი ნაწილი, მე ამიტომ ყველას მივაყენო რა შტილი, მე დიდ პატივს ვცემ. ჯერ ერთი ადამიანის რომლების მართლა მიულად მუშაობენ, იმიტომ რომ არ არის ესეთი ცხოვრების პირობები პროფესორების მასწავლებლებისთვის, მაგრამ მეორე მხრივ არის გარკვეულად ესეთ ჩაკეტილი სისტემები, სადაც ნაცნობები, მეგობრები, ნათესავები ერთმანეთს რეფერატებს უწერენ, ერთი შრომას დაწერს მეორე ოპონენტია დისერტაციის დაცვაზე და ასე შემდეგ. მე მგონი ძალიან კარგი იქნება, რომ ჩვენ გავხსნათ ეს სისტემები და სხვათა შორის ეს იყო სტუდენტების ერთი ნაწილის მოთხოვნა, როდესაც ეს ცნობილი პროტესტი იყო ბოლო პერიოდის და მე აბსოლუტურად ვიზიარებ ამ სულისკვეთებას. ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო მეტი კონკურენცია იქნება და გაცილებით უფრო საგი იქნება ჩვენი მეცნიერებაც, უმაღლესი განათლების სისტემას და ასე შემდეგ. რაც შეეხება თვითონ პროდუქტს, განათლების პროდუქტს, რომელსაც ქვეყანა ქმნის, როგორც ნებისმიერი პროდუქტი, აი ავიღოთ, არ ვიცი, ავეჯი, რაღაც ჩვეულებრივი რაღაც ნებისმიერი პროდუქცია, რომელიც იქნება, ვერ იქნება კონკურენტუნარიანი, თუ ის არის მხოლოდ და მხოლოდ 4 მილიონ მომხმარებლი ამ ბაზარზე გათვლილი და იქნება კონკურენტუნარიანი, თუ იქნება ექსპორტზე გათვლილი. ზუსტად ასევე ჩვენ ვფიქრობთ, რომ განათლების სისტემაში პროდუქტი, რომელსაც სახელმწიფო აწვდის ახალგაზრდებს, უნდა იყოს ექსპორტზე გათვლილი, ანუ უნდა იყოს რეგიონულ ბაზარზე მინიმუმ გათვლილი. ამ შემთხვევაში მხოლოდ შეიძლება იყოს ეს პროდუქტი კონკურენტუნარიანი. პროდუქტში ამ შემთხვევაში გულისხმობ როგორც სასწავლო გეგმას, ასევე პროფესორულ მასწავლებლების მომზადებას, ასევე თვითონ სტუდენტისთვის შექმნილ პირობებს, რომ კარგად ისწავლოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სახელმწიფო დახმარებებს და ასე შემდეგ უნდა იყოს გათვლილი რეგიონულ ბაზარზე და ექსპორტზე. ეს არის ძირითადი პრინციპი, რაზეც ვთანხმდებით და ვფიქრობ, რომ აი ამ პრინციპით უნდა მოხდეს რეფორმირება, როგორც უმაღლესი განათლების, ასევე პროფესიული განათლების, საშუალო განათლების და ასე შემდეგ. მაგრამ უპირველეს ყოვლისა ჩვენს პედაგოგთა კორპუსს უნდა დიდი პატივი ვცეთ და არ შეიძლება იგივე მოსწავლეების თვალში ვაფიქსიროთ მუდმივად უპატივისცემლობა, რაღაც გამოცდების ჩატარება, საჯაროდ მერე იმის თქმა, რომ აი ჩაიჭრა ამდენი პროცენტი და ასე შემდეგ. თვითონ ეს სულისკვეთება არის შესაძლებელი დამოკიდებულება მთავრობის მხრიდან უბრალოდ და მე არ ვამბობ, რომ განათლების ხარისხი და მასწავლებლების მომზადების დონე არ უნდა გაიზარდოს, მაგრამ სხვანაირად უნდა ხდებოდეს, მიდგომა უნდა იყოს სხვა და განსხვავებული. სანდრო აბსოლუტურად იზიარებს ამ მოსაზრებას და მან საჯარო განცხადებებში დააფიქსირა რამდენიმე ჯერ. ანუ პროფესიული განათლების კუთხით კიდევ რაც შეეხება ამას, მე მაგალითად ბოლო წლების განმავლობაში შევხვდა არაერთი ბიზნესმენი, რომლებიც საკუთარი რესურსით აგზავნიან თავიანთ თანამშრომლებს უცხოეთში, რომ მოამზადონ. მაგალითად შეიძლება მოგვიყანოთ ერთ-ერთი ბიზნესმენი, საფედერალური შეიძლება ვითქვათ, ლევან იოსელიანი, რომელმაც იყიდა ევროპული ჯიშის ძროხები, გააკეთა თანამედროვე ევროპული ფერმა და იმის გამო, რომ ადგილზე ვერ ნახა კარგი მომზადების ვეტერინარი, კვების სპეციალისტი და ასე შემდეგ, დაიხოცა სამხედრო ინვესტიცია, ხალხში გადაყრილი აღმოჩნდა. არა და ორი წლის განმავლობაში არჩია ეს ჯიშები და სპეციალურად ჩამოიყვანა. მერე მოუწია მას საკუთარი რესურსით, გაგზავნა რამდენიმე ახალგაზრდის გერმანიაში და იქ ამ ხალხის მომზადება და ჩამოყალიბება. მაშინ, როდესაც სახელმწიფო
საკუთარ რესურს ხარჯავს იმ მიმართულებებით, რომლებიც არ არის საჭირო. Და ამ დროს კვების ტექნოლოგიები, კარგი ვეტერინარი და ასე შემდეგ არის ძალიან საჭირო. პირდაპირ ჩანს ემპირიულად ის საჭიროება, რომელიც არსებობს, რომ სახელმწიფო კერძო სექტორთან ერთად ერთობლივად დააფინანსოს ეს სწავლება. სწორედ ამას ემყარება გერმანული დუალური განათლების, ანუ ორმაგი განათლების მოდელი, როდესაც ადამიანები სწავლობენ და მუშაობენ ერთად და ამ ყველა ამ სისტემას კერძო სექტორი და სახელმწიფო ერთად აფინანსებს. ერთი მაგალითი მოგიყვანეთ ხოლმე და ასეთი მაგალითები არის ასობით. ამ მოთხოვნას ეფუძნება ის პროფესიული განათლების მოდელი, რომელიც ჩვენ გვინდა რომ შევქმნათ. Და დაწყებულია ეს პროცესი, რა თქმა უნდა. Ну, საშუალო განათლებაში ბევრი რამ არის შესაძლებელი და როგორც სასწავლებლებიდან სახელმძღვანელოებიდან და ასე შემდეგ. ამაზე მე დეტალებში აღარ გავჩერდები, იმიტომ რომ შეიძლება ის კომპეტენცია არ იყოს, იმიტომ რომ ამისთვის არიან პროფილური მინისტრები, რომ მათ გაცილებით მეტი ცოდნა აქვს ამაში. რაც შეეხება თვითონ თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვას ამ სისტემის, ეს არის უმნიშვნელოვანესი და ჩვენ ფიქრობთ, რომ ინტერნეტიზაციის პროექტი, რომელიც დღეს ხორციელდება საქართველოში, რომლის მეშვეობითაც 2000-ზე მეტ დასახლებულ პუნქტს ეხება ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტი მაღაზიჩკარიანი, არის მართლაც რევოლუციური პროექტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან ცვლილებას მოიტანს ძალიან საქართველო სისტემაში. მაგალითად შემიძლია თქვა და ეს მინისტრს მოყავს ყოველ ეს მაგალითი, რომ საუკეთესო ლექციების, საუკეთესო გაკვეთილების ლაივში მოსმენა შესაძლებელი იქნება ნებისმიერი სკოლის პირობებში, მაგალითად ჩოხატაურში, ლანჩხუთში, ოზურგეთში და ეს იქნება ძალიან კარგი ასევე მასწავლებლების მომზადებისთვის, კონკურენციისთვის და ასე შემდეგ. მოკლედ, თლიანობაში რო თქვა, განათლების სისტემა ძალიან სერიოზულ ცვლილებებს გადის და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ ცვლილებების შედეგად თაობა, რომელიც დაამთავრებს უმაღლეს სასწავლებლებს თუ სკოლებს, იქნება გაცილებით უფრო მეტად მომზადებული თანამედროვე ცხოვრებისთვის, იქნება უფრო კონკურენტუნარიანი არამხოლოდ საქართველოში, არამედ მის ფარგლებს გარეთაც. ასევე განათლების ცენტრი, რომელიც საერთაშორისო ცენტრი, რომელიც არის შექმნილი პრემიერ-მინისტრის ადმინისტრაციაში და რომელიც ამზადებს აგზავნის ადამიანებს უცხოეთში საჯარო სექტორისთვის მოსამზადებლად, არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ჩვენ მომზადებული თაობა გავაძლიეროთ, შევქმნათ ადამიანთა გუნდი, რომელიც შემდეგ უკვე თავის გამოცდილებას ადგილზე გადასცემს სხვებს. ყველაფერი ეს ერთად, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვან ცვლილებას მოიტანს არამარტო განათლების სისტემაში, არამედ მთლიანად ქვეყანაში. და სულ ვფიქრობ ხოლმე იმაზე, რომ აი ის რომ დავუშვათ, ჩვენი საზოგადოება არის ასეთი კონფრონტაციული, ის რომ ჩვენ ბევრი პრობლემა გვაქვს გადასალახი მომავალში, 99 თუ არა 100% ამ პრობლემების სათავეს იღებს განათლების სისტემაში და განათლების სისტემა უნდა ბევრი რამ ასწავლოს ადამიანებს. და არა მხოლოდ ის დისციპლინები, რომლებიც იქ ისწავლება. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებმა შეიძინო აქმა თუ რა არის მათი როლი საზოგადოებაში, ქვეყნის განვითარებაში, დემოკრატიის განვითარებაში თუ უნებავთ და ასე შემდეგ. ყველაფერი ამისთვის, რა თქმა უნდა, განათლების სისტემა იყოს მზადა. ეს რეფორმა, რომელიც მე ახლა გესაუბრებით, არის ფაკუთხედი იმ ოთხკუთხიანი რეფორმების გეგმის, რომელიც ჩვენ თავობას გააჩნია. დანარჩენი სამი მიმართულება, უბრალოდ განათლების სისტემის გარდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები ასევე, რომლებიც ჩვენ ფიქრობთ, რომ მომავალი 4 წლის განმავლობაში მნიშვნელოვან გარღვევას მოახდენს ქვეყნის განვითარებაში. ეს არის მოკლედ ვიტყვი, ეკონომიკური განვითარება და აქ ძალიან მნიშვნელოვანია რამოდენიმე კომპონენტი, რომლებიც ასევე ახალგაზრდებს ეხება. ეს არის დამწყები ბიზნესის დაფინანსების ფონდი, რომელიც შეიქმნა სპეციალურად ახალგაზრდებისთვის და ინოვაციურად მოაზროვნე ადამიანებისთვის, რომ მათ იმის გარეშე რომ მივიდნენ ბანკში და საკუთარი თუ მათ
უმეტეს შემთხვევაში საკუთარი ქონება არ გააჩნიათ და უცებ შობლების ქონები, საცხოვრებელი სახლის დაგირაობა, რომ ბიზნესი დაიწყონ და მთლიანობაში ქვეყანაში ალბათ სამეწარმეო სულისკვეთება უფრო მეტად უნდა გამვითარდეს. და ეს ფონდი სწორედ ამას აკეთებს, რომ ყველანაირი უზრუნველყოფის და გირაოს გარეშე აძლევს საშუალებას ახალგაზრდებს დაიწყონ თავიანთი ბიზნესი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფონდია, უკვე დაიწყო ამ ფუნქციონირება თბილისში, შესანიშნავ ტექნოპარკში, რომელიც შეიძინა სულ ცოტა ხნის წინ. ეს არის მთაწმინდის ფუნიკულიორის გვერდზე მიმდებარე ტერიტორია, ვისაც გაქვს საშუალება აუცილებლად მიდი და დაათვალიერეთ, იმიტომ იქ არის ძალიან კარგი საშუალება ახალგაზრდების შეკრებისთვის, არის მიკროჩიპების, ასე ვთქვათ, სამგანზომილებიანი 3D პრინტერების და ასე შემდეგ მოწყობილობები, სადაც თქვენ შეგიძლიათ წარმოებისთვის საწყისი ეგზემპლარების დამზადება. ეს არის უფასო იქ და თქვენ არის გადახდა არ იწევთ ამაში. არის კაფეტერია, სადაც შეგიძლიათ დაჟერ და ერთმანეთს ესაუბროთ. არის სხვადასხვა მაღალტექნოლოგიური კომპანიების ოფისები და ასევე საპატენტის სამომადგენლობა, სადაც შეგიძლიათ გამოგონება დააპატენტოთ. ასე რომ ძალიან კარგი სივრცეა იმისთვის, რომ ახალგაზრდებმა ერთმანეთთან იურთიერთონ. და იქ არის ამ დამწყები დაფინანსებული სტარტაპ ფონდის ოფისიც, რომელიც შემდგომში უკვე რაიონებში გაიხსნება აუცილებლად. შესაძლოა არ არის გამომისული, რომ აქში გავაკეთოთ რაღაც ესეთი წარმოდგენილობა. მგონი ცუდი არ იქნება ეს, რომ მოხერხდეს. მოკლედ, ამ ეკონომიკური რეფორმების ნაწილში გვაქვს ასევე მნიშვნელოვანი საგადასახადო რეფორმა, მოგების გადასახადი უქმდება მომავალი წლის 1 იანვრიდან. და მხოლოდ განაწილებული, ანუ დივიდენდად აღებული მოგება დაიბეგრება და რეინვესტირებული მოგება, რომელიც ისევ ჩაბრუნდება ეკონომიკაში, არ დაიბეგრება. ფუნდამენტური ცვლილებები მოხდა საგადასახადო ადმინისტრირებაში, როცა სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე ვერ ხდება ანგარიშების დაყადება, რაც ძალიან დიდი პრობლემა იყო. და რა თქმა უნდა, საპენსიო დაგროვებითი საპენსიო რეფორმის დაწყება მომავალ წელს და კაპიტალის ბაზრის რეფორმა ასევე უმნიშვნელოვანესი, რომელიც თვისობრივად ცვლის მთლიანად საპენსიო სისტემას და იმის გარდა, რომ მოხუცებულთა უკეთეს სიბერეს უზრუნველყოფს, დაგროვებას ახდენს საინვესტიციო რესურსის ქვეყანაში, რომელიც შემდგომში ეკონომიკას ხმარდება. ეკონომიკური რეფორმების გარდა მნიშვნელოვანია მართველობითი რეფორმა, რომელიც სახელმწიფოს ხდის უფრო მეტად სერვისებზე ორიენტირებულს, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უფრო მეტი ჩართულობა გვექნება ქვეყნის მართვაში. ამისთვის შექმნილია საინვესტიციო საბჭო, სადაც ყველა ბიზნეს ასოციაცია ადგილობრივი და უცხოური, მათ შორის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები თავმოყრილი, სადაც ხდება ეკონომიკური რეფორმების ინიციატივების წინასწარი განხილვა, რომ მეტი პროგნოზირებადობა იყოს და ბიზნესმა არ ნახოს უარყოფითი სურპრიზები მთავრობის მხრიდან. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩართულობითი რეფორმა, როცა გადაწყვეტილებები მიიღება არასამთავრობო სექტორთან ერთად და არასამთავრობო სექტორის ლიდერები არიან ჩართული ამ გადაწყვეტილების მიღებაში და ეს პროცესი იწყება ახლა და განვითარდება მომავალში. მართველობითი სისტემის რეფორმის ბლოკში უმნიშვნელოვანესია ერთიანი ფრონტ ოფისის იდეა და პროექტი, რომელიც უკვე ვითარდება და დიზაინი დგება ახლა და მომავალი წლიდან დაიწყება განხორციელება. ეს არის ერთი სივრცე, სადაც ყველა არამხოლოდ ფიზიკურ პირს, როგორც ეს არის იუსტიციის სახლებში, რაც ფათაშორის ძალიან კარგი პროექტია და მე არასოდეს არ ვარ ის ადამიანი, რომელიც წინამთავრობის პროექტებზე ამბობს, რა ეს არ ვარ და გადავხაზო და გადავაგდო პირიქით. ძალიან ბევრი კარგი პროექტია, მიუხედავად ბევრი ნაკლოვანებებისა, რომელიც ჰქონდა წარსულში წინამთავრობას, ეს იყო კარგი პროექტი. ჩვენ ახლა ვაფართოვებთ ამ კონცეფციას და ქმნით კიდევ ახალ სივრცეს, სადაც ფიზიკური პირების გარდა ასევე მოემსახურებიან იურიდიულ პირებს და კომპანიებს ნებისმიერი სერვისი, ლიცენზია ბუნებრივი რესურსებზე, სახელმწიფო ქონების მართვა, ენერგეტიკის პროექტების მომსახურება, სუვერენული ფონდის მომსახურება, ანუ საპარტნიერო ფონდის, ყველაფერი იქნება ერთ სივრცეში და ამასთან ერთად, ფიზიკურ სივრცესთან ერთად იქნება ციფრული სივრცე, სადაც ეს ყველა სერვისი იქნება ასევე ხელმისაწვდომი. ეს იქნება რევოლუციური პროექტი, რომელიც ესე ვთქვათ, ქვეყანაში სამეწარმეო გარემოს
კიდევ უფრო საფეხურზე აიყვანს. Და მეოთხე ბლოკი ეს არის სივცითი განვითარება, ანუ ინფრასტრუქტურული პროექტების ქვეყნის მოდერნიზაციის, სწრაფი მოდერნიზაციის გეგმა, რომელიც გულისხმობს 4 წელიწადში ყველა დიდი პროექტის დამთავრებას, აღმოსავლეთ-დასავლეთ ჩქაროსნული მაგისტრალი, ჩრდილოეთ-სამხრეთის და რეგიონულ ცენტრებთან და ტურისტულად მიმზიდველ ცენტრებთან დამაკავშირებელი გზები. ეს არის ანაკლიის პორტის პირველი ფაზა, რომელიც დასრულდება 3 წელიწადში და უკვე შესაძლებელი იქნება გემების მიღება. ეს არის თავისუფალი ინდუსტრიული ზონა, რამდენიმე 1000 ჰექტარი, რომელიც ანაკლიის პორტის გარშემო გაკეთდება და ფაქტიურად იქნება ლოკომოტივი საქართველოს მომავალი ეკონომიკური ზრდის. ეს არის ქუთაისის აეროპორტის შემდგომი განვითარება და თვითონ ქალაქ ქუთაისის არამხოლოდ დასავლეთ საქართველოს, არამედ მთლიანი ქვეყნისთვის სატრანზიტო ჰაბად გადაქცევა, რომელიც ჩრდილოეთ სამხრეთის კავშირების განვითარებას გულისხმობს, ანუ სვანეთთან დამაკავშირებელი გზა და აბასთუმანთან, და მთლიანობაში ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, დამატებით სამუშაო ადგილებს და რეგიონულ განვითარებას შეუწყობს ხელს. ეს არის ჩვენი გეგმები, მაგრამ ეს გეგმები ვერ იქნება ხელმისაწვდომი, თუ არ გვექნება სტაბილურობა, და ამ სტაბილურობისთვის, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესია ის ევროპასთან ინტეგრაციის პროექტი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ ასოცირების ხელშეკრულების ქვეშ, თავისუფალი სავაჭრო ხელშეთანხმება ევროპასთან და ის ამასთან დაკავშირებული რეფორმები და რა თქმა უნდა ევროატლანტიკური ინტეგრაცია ქვეყნის, რაც სამხედრო რეფორმასთან ერთად გულისხმობს დემოკრატიის ძალიან მნიშვნელოვან რეფორმას, მაგრამ ამავე დროს, რა თქმა უნდა, სწორი სამეზობლო პოლიტიკა იმ სივრცეში, სადაც ჩვენ ვართ, მაქსიმალურად არიდება თავიდან რისკების, რათა ყველანაირად ავიციოთ შესაძლო სამხედრო კონფლიქტი მომავალში საქართველოში. ეს ყველაფერი ერთად და პლუს უმთავრესი არის დემოკრატიული არჩევნების ჩატარება ორ თვეში დღეიდან, არის იმის გარანტი, რომ ქვეყანა შეუქცევად მდგრად განვითარებაზე გადავა და ვერაფერი ვეღარ შესვლის საქართველოს მართლმადიდებლურ დისტრიქტს. და ამაში თქვენი როლი არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ახალგაზრდობის ჩართულობის გარეშე, თქვენი ინიციატივიანობის გარეშე და თქვენი აქტიურობის გარეშე შეუძლებელია ჩვენმა თაობამ მხოლოდ და მხოლოდ რაიმე სერიოზული შეცვლა. ეს არ არის იმით გადაჭარბებული სიტყვები, ამას არ ვამბობ, იმიტომ რომ თქვენ იყურებთ ახლა თქვენთან რომ შეხვედრაზე. მე უდიდეს საზრდოს ვიღებ ფანტაშოვის საღამოს ვიანამდე მეუდები ახლა ჩემი შვილები, როცა ველაპარაკები ისინი თქვენი ასაკის არიან და ძალიან საინტერესო იდეებს, მათ შორის კრიტიკულ მოსაზრებებს ღებულობ ხოლმე მათგან და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომუნიკაცია ჩვენი თქვენთან. მინდა რომ დიდი მადლობა გითხრათ ამ მოსვლისთვის, წარმატებები გისურვოთ, მინდა მიგულოთ თქვენს უფროს მეგობრად და იცოდეთ, რომ თქვენს გვერდით იქნები ყოველთვის და თქვენი განვითარება, თქვენი პრობლემები, თქვენი სიხარული არის ჩემიც. ეს მინდა რომ იცოდეთ უბრალოდ. დიდი მადლობა. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა, რომელშიც დასმულ მნიშვნელოვან საკითხებზე საუბარს აუცილებლად გავაგრძელებ და მომდენო გადაცემაზე საშუალება გექნებათ გაიგოთ, რა კითხეს ახალგაზრდა პრემიერს და როგორია განათლების სამინისტროს წარმომადგენლების პოზიცია მთავრობის გეგმებზე.